მოგესალმებით ეთერში ეს დასოტევის საინფორმაციო გამოშვება დღეს მთავარ სიახლეებს მარია მელიავა გაგაცნობთ. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი უნგრეთის პრემიერ-მინისტრ ვიქტორ ორბანს შეხვდა. ამის შესახებ ინფორმაციას პარლამენტის პრესსამსახური ავრცელებს. როგორც ინფორმაციაშია ნათქვამი შეხვედრაზე აღინიშნა, რომ ორ ქვეყანას შორის კავშირი განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს გლობალურ პოლიტიკაში ბოლო დროს დაწყებული პროცესების ფონზე. პარლამენტის თავმჯდომარემ პრემიერ-მინისტრს მადლობა გადაუხადა საქართველოს მხარდაჭერისთვის და ყურადღება გაამახვილა ვიქტორ ორბანის მიერ საქართველოში განხორციელებულ ვიზიტზე, რომელიც 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ შედგა და ორ ქვეყანას შორის მტკიცე მეგობრობის ერთ-ერთი დასტურია. ვიქტორ ორბანის თქმით, ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა ბევრად მეტია ვიდრე პოლიტიკური და ეკონომიკური თანამშრომლობა და აღნიშნა, რომ საქართველოსა და უნგრეთს შორის ძლიერი კავშირები არსებობს. ბათუმსა და ზუგდიდში ქალი მეწარმეები ბიზნესის გაციფრულების კუთხით გადამზადდნენ პროექტს ქალთა ეკონომიკური გაძლიერება გაციფრულების გზით სავაჭრო პალატა კანადის ფონდის ადგილობრივი ინიციატივების თანამშრომლობით ახორციელებს. სავაჭრო პალატის ინფორმაციით მეწარმეებმა დარგის ექსპერტების დახმარებით მიიღეს ცოდნა, რომელიც დაეხმარებათ მას ბიზნესის გაციფრულებასა და განვითარებაში. მათივე ცნობით ტრენინგების პარალელურად ჩატარდება მასტერ-კლასები, სადაც ექსპერტები და წარმატებული მეწარმეები მონაწილეებს თავიანთ გამოცდილებასა და საუკეთესო პრაქტიკებს გაუზიარებენ. მცირე და საშუალო ბიზნესის მფლობელი ქალი მეწარმეები ასევე გაივლიან სასწავლო ტრენინგებს თბილისსა და საქართველოს სხვა რეგიონებშიც. ჩინეთის სახალხო რესპუბლიკასთან ორმხრივი სტრატეგიული თანამშრომლობა, ხოლო ირანელებთან კობახიძის ცნობილი ვიზიტი ძალიან ნეგატიურად აისახება ტრამპის პოლიტიკაზე. ეს წითელი ხაზია და ხელს შეუწყობს სანქციების გამოცხადებას. ამის შესახებ სტრატეგიული ანალიზის ცენტრის დაფუძნებელმა ნოდარ ხარშილაძემ განაცხადა. მისივე თქმით, ბიძინა ივანიშვილის კუთვნილი პარტიის პოლიტიკა პირდაპირ ეწინააღმდეგება ტრამპის ადმინისტრაციის პრიორიტეტებს. ჯო უილსონმა ძალიან სწორად თქვა, რომ ეს მხოლოდ დასაწყისია, მართლაც ასია. უნდა ველოდოთ მეტ სანქციას. იმის მაგივრად რომ საუბრობდეთ, რა შეიძლება ახალი კარგი გავაკეთოთ, იმაზე ვსაუბრობთ თუ რა სახის სანქციები უნდა დაადონ ქართულ ოცნებას. ეს არის ბიძინა ივანიშვილის დამსახურება, განაცხადა ხარშილაძემ. კალაძის დაანონსებული რეორგანიზაციის გადაწყვეტილება თბილისის საკრებულოში გამოდის თანხმობის მისაღებად. ამ უკანონობას სასამართლოში გავასაჩივრებ. ამის შესახებ ძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი საბა ბუაძე Facebook-ზე წერს. მისი თქმით, აღნიშნული რეორგანიზაცია რეალურად პოლიტიკური წმენდაა, რომლის მიზანი თავისუფალი ადამიანების წინააღმდეგ რევანშია. სამოქალაქო პროტესტში მონაწილე საჯარო მოხელეების წინააღმდეგ ანგარიშწორება ახალ ეტაპზე გადადის. კალაძის დაანონსებული რეორგანიზაციის გადაწყვეტილება თბილისის საკრებულოში გამოდის თანხმობის მისაღებად. ეს რეორგანიზაცია არის პოლიტიკური წმენდა, რომლის მიზანია თავისუფალი ადამიანების წინააღმდეგ რევანში და ადგილობრივი არჩევნებისთვის მომზადება იმ ჯგუფის მიერ, რომელმაც გაყალბების ფონზეც კი წააგო თბილისი, წერს ბუაძე. საქართველო არის ძალიან ღრმა პოლიტიკურ კრიზისში. ორი თვეა ხალხი ქუჩაში გამოდის დემოკრატიული ევროპული მომავლის მოთხოვნით. ამ სამწუხარო სიტუაციიდან გამოსავალი ქართველმა ხალხმა უნდა გამონახოს. ამის შესახებ საქართველოში ევროკავშირის ელჩმა პაվել ჰერჩინსკიმ ჟურნალისტებს განუცხადა. მისი თქმით, ევროკავშირის ნამდვილად სურს საქართველოს წარმატებას მიაღწიოს. ასე რომ ქართველების გადასაწყვეტია, როგორ გამოვიდნენ ამ ღრმა სოციალური და პოლიტიკური კრიზისიდან. რა რეკომენდაცია შეიძლება გავცე არის დიალოგი. ხელისუფლებამ, რომელსაც დამატებითი პასუხისმგებლობები აქვს ამ სიტუაციიდან გამოსვლის გამონახვის კუთხით, ხალხთან საუბარი უნდა დაიწყოს. არ უგულებელყოს ადამიანები, რომლებიც ქუჩებში დგანან და მოითხოვენ დემოკრატიულ და ევროპულ მომავალს მათთვის და მათი შვილებისთვის, აღნიშნა ელჩმა. ევროკავშირის გადაწყვეტილება დიპლომატიური პასპორტებისთვის უვიზო რეჟიმის შეჩერების თაობაზე უცხოური აგენტების კანონზე რეაგირების მიზნით გარკვეულწილად უჩვეულოა. ამის შესახებ საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი X-ზე წერს. მას შემდეგ საქართველომ უარესი განიცადა მოპარული არჩევნები, ევროპული გზის შეჩერება, მასობრივი პროტესტი, ძალადობრივი რეპრესიები. დაივიწყეთ ძველი კანონები, მოითხოვეთ ახალი არჩევნები, წერს ზურაბიშვილი. შეგახსენებთ, ევროკავშირის საბჭომ ქართული დიპლომატიური და სამსახურებრივი ოფიციალური პასპორტების მფლობელებისთვის უვიზო რეჟიმის შეჩერების გადაწყვეტილება მიიღო. ვიქტორ ორბანმა ტრამპს როგორ უნდა აუხსნეს ჩინეთი რატომ აშენებს შავ ზღვაზე პორტს, როგორ უნდა გაამართლოს ეს ან ის, როგორ უნდა გაამართლოს, რომ საქართველოს მთავრობა ირანთან კონტაქტებს ეძებს. ამის შესახებ კონფლიქტოლოგმა პაატა ზაქარეიშვილმა პალიტრანიუსის გადაცემაში 360 გრადუსი განაცხადა. მისი თქმით, დონალდ ტრამპის საქართველოსთან მიმართებაში სახელმწიფო დეპარტამენტს ენდობა და თუ საახტები სანქციების დაწესებას გადაწყვეტს, მას ტრამპისგან თანხმობა ექნება. ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ტრამპისთვის არსებობს მის მიერ მისაღები გადაწყვეტილებები და ენდობა სახელმწიფო დეპარტამენტსა და კონგრესს. დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს თემა არის კონგრესთან პაკეტში და თუ სანქციები იქნება საჭირო იცემას მიემხრობა. არ მგონია ისეთი ადამიანი აღმოჩნდეს ტრამპის გვერდით, რომელიც საქართველოს თემას გადაათქმევინებს და ამ საკითხს ჩასვამს პორტფელში. არ დაგვავიწყდეს, რომ ტრამპზე მუშაობს იგივე სომხური ლობი. დარწმუნებული ვარ, თუ ტრამპი კავკასიით დაინტერესდა, უფრო სომხეთ აზერბაიჯანის კონფლიქტის მოგვარებით დაინტერესდება, რომელიც თითქმის მოგვარებულია და 2-3 საათიანი მუშაობა გადარჩა, განაცხადა ზაქარეიშვილმა.
ევროკავშირთან გაწევრიანების შესახებ რაიმე სახის მოლაპარაკებები არ ყოფილა, ამიტომ სრულიად არასწორია იმის მტკიცება, რომ მოლაპარაკებები ჩვენი მხრიდან შეჩერდა. ამის შესახებ საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერმა თია წულუკიანმა სტრასბურგში ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ზამთრის სესიაზე განაცხადა. არ შეიძლება გაყალბებას ჰქონდეს ადგილი, როცა არჩევნებში გამარჯვებულ პარტიასა და მეორე ადგილზე გასულ პარტიას შორის სხვაობა 800,000 ხმაა. არ შეიძლება გაყალბება იყოს, როცა ხმის მიცემა ელექტრონული ტექნოლოგიებით მოხდა და ეს მოწყობილობები დასავლურმა კომპანიებმა დააყენეს. ასევე დავამატებ იმას, რომ დასავლურმა კომპანიამ და არა რუსულმა განაცხადა, რომ ეს ტექნოლოგია გაყალბებას შეუძლებელს ხდის. მოლაპარაკებები, რომელიც არც კი არსებობდა. ოპოზიცია პარლამენტში მანდატებზე უარს აცხადებს, მაგრამ თანხა აიღეს, რომელიც მათ ეკუთვნოდათ. გთხოვთ ასამბლეაში ჩვენს დელეგაციას პატივისცეთ. გსურს, რომ საქართველოში იმედის მომცემ ვითარება გქონდეს, ჩვენ დიალოგს ვითხოვთ, მაგრამ სამწუხაროდ დისკუსია არ ყოფილა. აღნიშნა თია წოლოკიანმა. საგამოძიებო კომისიაში მტკიცებულებად გამოვიყენებთ იმას, რომ კოლექტიური ნაცმოძრაობა ევროსაბჭოში და ევროკავშირში აგზავნის წერილებს და მოთხოვნებს იმასთან დაკავშირებით, რომ საკუთარი ქვეყნის დელეგაციას უფლებამოსილება შეუჩერდეს. აღიარებითი ჩვენებები აქვთ მიცემული, ყოველდღე ამტკიცებენ, რომ საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ მოქმედებენ. ამის შესახებ ხალხის ძალის დეპუტატმა გურამ მაჭარაშვილმა ჟურნალისტებთან განაცხადა. მაჭარაშვილი ფიქრობს, რომ ევროსაბჭოშიც და ევროკავშირშიც არიან დარჩენილი ის ადამიანები, ვინც რაციონალურად აზროვნებენ და შესაბამისად რაციონალურ გადაწყვეტილებას მიიღებენ ცნობისთვის. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის უფლებამოსილების ცნობის საკითხი გასაჩივრებულია. აღნიშნულ საკითხზე მონიტორინგისა და საპროცედურო კომიტეტები იმსჯელებენ. ცნობს თუ არა ასამბლეა ქართული დელეგაციის უფლებამოსილებას 27-31 იანვრის სესიაზე გახდება ცნობილი. საკრებულოს არჩევნებისთვის გაუნაწილებელი მანდატების განაწილების წესი იცვლება. შესაბამისი ცვლილებები საარჩევნო კოდექსში ქართული ოცნების დეპუტატების ინიციატივით შედის. მოქმედი კანონით თუ საარჩევნო ოლქში პარტიული სიების მიერ მიღებული მანდატების რაოდენობათა ჯამი მანდატების საერთო რაოდენობაზე ნაკლები აღმოჩნდება. გაუნაწილებელი მანდატებიდან თითო მანდატი პირველ რიგში თანმიმდევრობით უკეთესი შედეგის მქონე იმ პარტიულ სიებს მიეკუთვნება, რომლებმაც არჩევნებში მონაწილეთა ხმების არანაკლებ 4%-ისა მიიღეს, მაგრამ მანდატი ვერ მოიპოვეს. თუ ამის შემდეგ გაუნაწილებელი მანდატი კიდევ თითო მანდატი თანმიმდევრობით იმ პარტიულ სიებს მიეკუთვნება, რომლებსაც ერთი მანდატი მაინც ჰქონდათ მოპოვებული და სხვებზე დიდი ნაშთი აქვთ. საარჩევნო კანონმდებლობაში დაგეგმილი ცვლილებით კი გაუნაწილებელი მანდატების დარჩენის შემთხვევაში მას თანმიმდევრობით უკეთესი შედეგის მქონე პოლიტიკური პარტიები მიიღებენ. CSKO-ს თავმჯდომარესა და წევრებს სამსახურებრივი საშტატო იარაღის ტარების უფლება ექნებათ. პირებს, რომელთაც იარაღის შესახებ კანონის გათვალისწინებით უფლებამოსილებათა განსახორციელებლად სამსახურებრივ საშტატო იარაღის ტარების უფლება აქვთ, CSKO-ს წევრები ემატება. საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტში ქართული ოცნების დეპუტატებმა წარადგინეს. ამავე პროექტით სამსახურებრივი უფლებამოსილების ვადის გასვლის შემდეგ თავდაცვისა და სპორტულ მოკლე ხრახნილ ლულიანი ცეცხლსასროლი იარაღის ტარების უფლება CSKO-ს იმ წევრებს შეუნარჩუნდებათ, რომლებიც უფლებამოსილების ვადის ბოლო 4 წლის განმავლობაში უფლებამოსილებას უწყვეტად ახორციელებდნენ. ამის შესაძლებლობა ცენტრალური საარჩევნო კომისიის იმ წევრს არ ექნება, რომლის მიერ საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევა დადასტურებულია სასამართლოს გადაწყვეტილებით. ისრაელის საელჩომ და საქართველოს პარლამენტმა ჰოლოკოსტის მსხვერპლთა ხსოვნის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი ერთობლივ ღონისძიება გამართეს. როგორც ისრაელის საელჩოს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაშია ნათქვამი, ღონისძიებას ესწრებოდნენ პარლამენტის წევრები, მთავრობის წარმომადგენლები, დიპლომატები, ებრაული თემის წევრები და აკადემიური წრის წარმომადგენლები. ჰადას მეიცადმა ასევე ისაუბრა დღევანდელ მწარე რეალობაზე, გაიხსენა 470 დღეზე მეტი ხნის განმავლობაში ტყვედ-მყოფი ისრაელელი მძევლების გათავისუფლების სიხარული და იმედი გამოთქვა დარჩენილ ტყვეთა სწრაფ გათავისუფლებაზე. ცერემონიაზე ასევე აღინიშნა საქართველოში ჰოლოკოსტის მსხვერპლთა ხსოვნისადმი პირველი სახელოვნებო კონკურსის დაწყების შესახებ, რომელიც ისრაელის საელჩომ განათლების სამინისტროსთან თანამშრომლობით ჩაატარა. ამ კონკურსის ფარგლებში 250-ზე მეტმა სკოლის მოსწავლემ მთელი საქართველოდან შექმნა ნამუშევრები ჰოლოკოსტის თემაზე. ნათქვამია ინფორმაციაში. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. ჩვენს ბირთვულ ობიექტებზე ნებისმიერ თავდასხმას პირდაპირ პასუხი მოჰყვება. ამის შესახებ ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა აბას არაღჩიმ Sky News-თან ინტერვიუში განაცხადა. მინისტრმა ისრაელისა და აშშ-ის მიერ ირანის ბირთვულ ობიექტებზე შესაძლო თავდასხმის შესახებ დასმულ შეკითხვას უპასუხა. ამასთან ირანის საგარეო საქმეთა მინისტრი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის განცხადებას გამოეხმაურა, რომელშიც დონალდ ტრამპმა აღნიშნა, რომ ეგვიპტემ და იორდანიამ ღაზადან უფრო მეტი პალესტინელი უნდა მიიღონ. ჩემი შეთავაზება სხვა რამეა, პალესტინელების ნაცვლად ისრაელელების გაძევებას ცადეთ, ისინი გრენლანდიაში წაიყვანეთ, აღნიშნა ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა.
დანიამ განაცხადა, რომ არქტიკის რეგიონში უსაფრთხოების გასაძლიერებლად მის ავტონომიურ ტერიტორიებთან, გრენლანდიასთან და ფარერის კუნძულებთან პარტნიორობით 14.6 მილიარდ კრონს დახარჯავს. ინფორმაციას BBC ავრცელებს. გამოცემის ცნობით შეთანხმება მოიცავს 3 ახალ არქტიკულ ხომალდს, უფრო შორ მანძილზე მოქმედ დრონებს სურათების მიღების მოწინავე შესაძლებლობებით და სატელიტური მეთვალყურეობის შესაძლებლობის გაზრდას. თვალი უნდა გავუსწოროთ იმ ფაქტს, რომ არქტიკასა და ჩრდილოეთ ატლანტიკაში უსაფრთხოებასა და თავდაცვასთან დაკავშირებით სერიოზული გამოწვევებია. განაცხადა დანიის თავდაცვის მინისტრმა. დანიის ამ ნაბიჯს წინ უძღოდა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ დონალდ ტრამპის არაერთი განცხადება, რომ კუნძულ გრენლანდიის შეძენა სურს. მზია არის ჟურნალისტი, რომელიც ქართული ოცნების დე-ფაქტო ხელისუფლებამ გაყალბებული ბრალდებით დააკავა. ამის შესახებ ამერიკელი კონგრესმენი დემოკრატიული პარტიიდან სტივ კოენი ნეტ გაზეთისა და ბათუმელების დამფუძნებლისა და დირექტორ მზია ამაღლობელის შესახებ X-ში წერს. მისი თქმით, ამაღლობელი დაუყოვნებლივ უნდა გაათავისუფლონ. მე როგორც ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის სპეციალური წარმომადგენელი პოლიტპატიმრობის საკითხებში ყურადღებით ვაკვირდები მზია ამაღლობელის საქმეს საქართველოს რესპუბლიკაში. მზია არის ჟურნალისტი, რომელიც ქართული ოცნების დე-ფაქტო ხელისუფლებამ გაყალბებული ბრალდებით დააკავა. ციხეში კარგად არ არის, მთავრობამ ახლავე უნდა გაათავისუფლოს იგი, წერს ამერიკელი კონგრესმენი. რკინის გუბათის სარაკეტო თავდაცვის ფარის მშენებლობა დაუყოვნებლივ უნდა დავიწყოთ. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ჟურნალისტებს განუცხადა. მისი განცხადებით აშშ-ში რკინის გუბათის მშენებლობის დაწყების შესახებ აღმასრულებელ ბრძანებას ხელი უკვე მოაწერა და აღნიშნა, რომ პიტ ჰექსეტი შესანიშნავი თავდაცვის მდივანი იქნება. პიტ ჰექსეტი შესანიშნავი იქნება, მას ძალიან კარგად ვიცნობ და ის შესანიშნავი იქნება. ჰექსეტი არის ის, ვინც ჩვენ გვჭირდება, რათა რკინის გუბათის სარაკეტო თავდაცვის ფარის მშენებლობა, რომელიც ამერიკელებს დაიცავს, დაუყოვნებლივ დავიწყოთ, განაცხადა ტრამპმა. მისი თქმით, მსგავსი თავდაცვის სისტემით აშშ-ის ყოფილი პრეზიდენტი რონალდ რეიგანიც იყო დაინტერესებული, თუმცა მაშინ აშშ-ის ტექნოლოგია არ ჰქონდა. გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრ ანალენა ბერბოქსა და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივან მარკო რუბიო შორის სატელეფონო საუბარი გაიმართა. ინფორმაციას გამოცემა Deutsche Welle ავრცელებს. ჩვენ გსურს მჭიდროდ ვითანამშრომლობთ ამერიკის შეერთებული შტატების ახალ მთავრობასთან. ევროპას სურს მეტი პასუხისმგებლობა აიღოს საკუთარ უსაფრთხოებაზე, განაცხადა ბერბოკმა სატელეფონო საუბრის დროს. მხარეებმა განიხილეს ნატოს ძლიერი ბლოკის მნიშვნელობა უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის ომის სიტუაცია სირიაში, ღაზას სექტორსა და ახლო აღმოსავლეთში, ასევე ჩინეთთან ურთიერთობების საკითხი. ამასთან მარკო რუბიომ და ანალენა ბერბოკმა თავდაცვის სფეროში თანამშრომლობასა და ინდო-წყნარი ოკეანის რეგიონში სტაბილურობის საკითხზეც ისაუბრეს. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.